მერეგუებისთვის დიდი არა ბევრი ვაგლახ იმპერიც რომ არ აქვს ჩვენი შესაფერი როდესაც გვაქვს ჩვენ ქართველებს განძად შოთას გენია რა მითხარ ქვეყანაზე სხვები დანარჩენია როცა ვამბობთ ქვეყნად სიტყვას შამქორად და მარაბდად საკუდად არ მიგვაჩნია დედამიწა ქალამნად როცა მესხეთ ჯავახეთი თორელთ ძუძუს აწოვებს როცა კიდევ ქრისტე იშვა და ქართლ შემოგვატოვეს კახეთში რომ ზიანთია ო იდიდოს იდიდოს კახელი რომ არ იქნება ვაზების ხრემლი მის მიდოს სვისმონები არ ყოფილვარ წანის დიდგორ მოვდივართ საფლავშიც რომ ვიყოთ ყველა სხვების ცოცხლებს ჯობივართ ვინ თქვა მერთო საქართველო ქართველები მცირდება შენ ასე სუ შვილ ნითორებ შენ რა გაგიჭირდება მაშ ვარძი არაფერი უფლისი ხი არასფერი 1300 არაგველი ვის გამო აქვს განაჩენი ოი ვახტანგ ვაი თამარ დაკარგulis ძებნად დავალ ქეთევანის ძულებს დავეძებ მინდორ მინდორ ტრამალ ტრამალ გადი გადი ყვალი თორემ არ დაგინდობს მტეიხარო ჯერ ხომ ისევ ტაოს ხელში არ დამშრალ ამეფის ხარო